Kidevertal mogesalmebit, es aris kurieri Samsadze, Akhalambebs tamta Gazashvili gagatsnobt. Dghe meore gaeros klimatis tsvlilobis 25-de konferentsia gerdzaldeba msoplio liderta samidze sitqvit sakartvelos premier-ministri sul randomime tsutshi gamoachven Sharmel Sheikhs pirdapir etershi chavtavt. Tsinasari tkvaram Irakli Gharibashvili klimatis mimartulebit arsebuli gamotsovebis dazlovis gzebze isaobrebs. Gaeros konferentsis mtavar temastan ertad aktsenti Ukrainashi mimdinare meovlenebzets ketteba samit sul 120-ze meti kveqnis lideri estreba. Საქართველოს შესახებ ანგარიშში ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტი 3 საათში განიხილავს გაიმართება კენჭისყრაც. Უკვე დეკემბერში ანგარიში პლენარულ სხდომაზე გავა. Ის ასახავს თუ რამდენად ასრულებს საქართველოს ასოცირების შეთანხმებას, თუმცა ევროპარლამენტარების ნაწილი რამდენიმე ახალი ჩანაწერის ინიციატივით გამოდის. Მათ შორის საუბარია დავით კეზერაშვილზე, ნიკა გვარამიასა და ავთანდილ წერეთელზე, როგორც მედია მენეჯერებზე, ასევე შესწორებულ ანგარიში სავარაუდოდ მოხდება მიხეილ სააკაშვილის და ბიძინა ივანიშვილის გვარებიც. Თამარ ნუცუბიძე გვერდდება ბრიუსელიდან და მისგან მოვისმენთ რა კომენტარები კეთდება განხილვის დაწყებამდე ევროპარლამენტში. Ის ფაქტი, რომ ევროდეპუტატები არიან ძალიან აქტიური და შესული და ინიცირებული არის ამდენი შესწორება ანგარიშში, სადაც საუბარია იმაზე, თუ როგორ ასრულებს საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებას, ნიშნავს იმას, რომ თქვენი ქვეყანა არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური ევროპარლამენტისთვის. აი ამას ამბობენ კურიერთან საუბრისას კანონმდებლები. კონსტრუქციული კრიტიკა ასე უწოდებენ ასევე კანონმდებლები იმ შესწორებებს, რომლებიც კრიტიკული შესწორებებია და ინიცირებული იყო დეპუტატების მიერ, რაც სხვადასხვა თემას ეხება, მაგალითად მედია თავისუფლებას, კანონის უზენაესობას, ასევე სასამართლოს რეფორმას, დეოლიგარქიზაციის პროცესს და აღნიშნავენ, რომ სწორედ აი ამ საკითხებზე ევროპარლამენტმა უნდა ისაუბროს ხმამაღლა, რადგანაც რაც შეიძლება მალე საქართველოში მოგვარებული იყოს ყველა პრობლემური თემა და საქართველომ რაც შეიძლება მალე გააგრძელოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია. Ასევე აღნიშნავენ, რომ საჭირო არის დემოკრატიული რეფორმების მიღება და გატარება და როგორც ამბობენ დეპუტატები, სწორედ ეს დემოკრატიული რეფორმები იქნება გარანტია და ხელშეუწყობს 12 პრიორიტეტის შესრულებას. ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ ევროპარლამენტში ყველა პოლიტიკური ჯგუფი ერთიანია იმაში, რომ ყველა მხარს უჭერს საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და ასევე მოუწოდებს ben საქართველოს რომ გამოიყენოს ეს ისტორიული შანსი. Ერთის მხრივ კარგია, რომ სხვადასხვა პოლიტიკური გუნდისა თუ ევროპარლამენტის წევრი პოლიტიკოსისგან ამდენი შესწორება ვიხილეთ. ეს ნიშნავს, რომ საქართველო ყურადღების ცენტრშია და ის ბევრ ადამიანს აღელვებს, მიუხედავად ჩვენი კრიტიკული მიდგომისა და ბევრი პრობლემისა, რომელსაც თვალს ვადევნებთ. საბოლოო ჯამში ჩვენ ძალიან გსურს საქართველო ვნახოთ ჩვენს ოჯახში. ჩემი ძველი პროფესიიდან გამომდინარე მაქვს განცდა, თითქოს ექიმი ვარ. Დაინახო პრობლემა ნიშნავს, რომ გამოიყენო საუკეთესო წამალი განსაკურნებლად. Რა თქმა უნდა, ის საქართველოში მოიძებნება. Რა თქმა უნდა, პოლიტიკა ყოველთვის ეხება კომპრომისს, რაც საქართველოს პოლიტიკურ გარემოს ძალიან აკლია. ჩვენ ვხედავთ საერთო გაგების, საუბრის შესაძლებლობის ნაკლებობას. Მე არაერთხელ გამომითქვამ ჩემი პოზიცია ამ საკითხზე და სამწუხაროდ, რაც ევროკომისიამ განცხადება გამოაქვეყნა, მას შემდეგ არაფერი შეცვლილა. Ჯერ კიდევ არსებობს მანიპულაციები იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ ვინ არის, რას ნიშნავს დეოლიგარქიზაცია. ზოგიერთი ქართულ ოცნებაში თავსაჩვენებს თითქოს არ ესმის ან სხვანაირად ესმის. Oligarhs ki sakartveloshi aks ert imnishvloba da esa bidzina ivanishvili. Pikrop kargad vart informirebulebi tu ra xteba kveqanashi es imnishvlovania. Igive ekheba Ukrainis sakitxsats rom Evroparlamentshi vrchebit ertianebis sakartvelos perspektivis mimart. Ksurs sakartvelo rat sheidzleba male gaxtes Evrokavshiris tsevrobis realuri kandidati. Manamde ki sheasrulos is punktebi rats Evrokomisiam daatsesa. Protsa es moxteba gekneba chveni mkhardachera rom dadget im ზე რომელზეც უკრაინა და მოლდოვა უკვე დგანან. Ჩვენ ვხედავთ პრობლემას, რომ არსებობს კაცი ჩრდილში თუ წინა მხარეს, რომელიც ძალიან გავლენიანია ქვეყანაში და ფორმალური სახელმწიფოებრივი ფუნქციის გარეშე გავლენას ახდენს ქვეყნის პოლიტიკაზე. ვფიქრობ, ეს არაა ნორმალური სიტუაცია და როდესაც იარსებებს ამის მტკიცებულება, უნდა ვიფიქროთ დეოლიგარქიზაციის კუთხით ცნობების მიღებაზე. გვჭირდება მტკიცებულება. ამ ეტაპზე არაფერს ვამტკიცებთ, მაგრამ არავინაა კანონზე მაღლა. ვფიქრობ, უნდა გავგზავნოთ ჩვენი ნათელი გაფრთხილება. Მე ვიზიარებ იმ წუხელს, რაც ჩემ კოლეგებს აქვთ. Სანქციები უნდა დაწესდეს მტკიცებულებების შემთხვევაში. Că
კენჭის ყრა საგარეო კომიტეტში დაგეგმილია დაახლოებით 4 სნახევრისთვის, როგორც მაყურებელმა უკვე კარგად იცის, გადის კენჭის ყრაზე ანგარიში, რომელიც მოამზადა მომხსენებელმა საქართველოზე სვენ მიქსერმა, რომელიც ეხება იმას, თუ როგორ ასრულებს საქართველო ასოცირების ხელშეკრულებას. 220 შესწორება იყო ინიცირებული თავდაპირველად ევროდეპუტატების მხრიდან, ახლა კი მომზადებული არის კომპრომისული ვარიანტი, თუმცა ჯერჯერობით გაურკვეველია, რას მისცემენ მხარს და რას დაუჭერენ მხარს ევროდეპუტატები. ეს შეგვიძლია გავიგოთ სწორედ კენჭის ყრაზე. ასევე ჩვენი ინფორმაციით რამდენიმე ევროდეპუტატ სურს სიტყვით გამოსვლაც და დღესვე დაგეგმილი არის მწვანეთა პარტიის წარმომადგენლის მარკეტა გრიგოროვას ანგარიში იმაზე, თუ როგორ ასრულებს საქართველო თავისუფლების ვაჭრობის ხელშეკრულებას. Მადლობა ბრიუსელიდან, პირდაპირ ეთერში თამარ ნოცუბიძე საუბრობდა. Criticul angarișii gasacuri ar unda igos opoziției și pesebit. Heli suflă bisopon în tabiat schadă, bero mim din are meu lenepse da imeze mire pstoare cu rane candidate status, pasuhus gebloba martul gunce gisreba. Comentare bichete ba cartul ați nebășit parte este am judo maris gans schadă bit, tau da pirul ad momzat da neutralul angarișii tumța inițire bulișe stoare be bisi martle sari sa țdenile. Martul gundi amas politicul oponent în tabsuca ușireps. Keti zantara ia gagat snopt temeze gagate bulgans schadă beps. Opozițiilor partidului ațxadeben rom rezoluția romlis misagebatats emzadebian europarlamentarebi mnishnolovani ikneba sakartvelos evropuli momavlistvis da shesabamisad opozițiilor partidului ar uqvirt is rom kveqanashi arsebul mati tkmint problemebtan dakavshirebit chanatserebi ketdeba soret aset mnishnolovan dokumentebshi shesabamisad khelisuflebis oponentebi martol partias mouzodeben rom es faktebi ara politiku ბრალდებებისთვის, არამედ იმისთვის გამოიყენონ, რომ უკეთესობისკენ შეიცვალოს ვითარება. Ყველა მსხვილ საკითხზე, რომელიც საფრთხეს ეგზისტენციალურს უქმნის დემოკრატიულ წყობილებას და ძირში კიდევ უფრო ფესვებში ამაგრებს ოლიგარქიულ წესწყობილებას, მიმდინარეობს ყველა ჩვენს პარტნიორი სახელმწიფოს დედაქალაქში, ყველა საერთაშორისო პოლიტიკურ ფორუმზე არამხოლოდ საუბარია ამის თაობაზე, არამედ კონკრეტული რეზოლუციები გამოიცემა. Ამიტომ არავისთვის გასაკვირი არ უნდა იყოს, რომ ნაციონალური მოძრაობის, სხვა დემოკრატიული ქართული ოპოზიციური პარტიების რიტორიკა, დამოკიდებულება, მიდგომა და დანარჩენი ცივილიზებული სამყაროს დამოკიდებულებას და მიდგომაც მოდის თანხედრაში. Titkos, opoziția romar mușaus, comitetan, arsebul, cu comitetii sa mușau formaci, am izgamo europeni partenerii, ar văd zleven candidatii status. Suam martiu titkos, visi brali adres rom cu anasarea aus candidatii statusi, da, hmertman ucras, da, hual vermi vigept. Candidatii status, visi brali ikneba, da, usua cartul ucne biti armat gelep, titkos, raformit, apireben, ასხინს გელობას ქართველი ერის ძინასე. Გააჩნიათ როგორ იქცევით, რომ ყველა სახელდაგოს ჩატერენ საბოლოო ჯამში ისეციაში, სადაც ჩვენ ჩვენი მოხვედრა შეიძლება არ გვინდოდეს მაინც და მაინც. Მე მგონია, რომ სააკაშვილის თემა ნებისმიერ შემთხვევაში იქნებოდა განსაზღვრელი, თუ ამ თემას ჩვენ დავტოვებდით პრობლემურად, ანუ სააკაშვილს დავტოვებდით ციხეში, ყველა ვარიანტში, ყველა დასავლელი ლიდერი ამას ხაზს გაუსვამდა. Ამიტომ ჩვენ თავიდანვე ამბობდით, რომ მიხეილ სააკაშვილი ციხეში არის ხელშემშლელი ფაქტორი ამ ქვეყნის დასავლური ინტეგრაციისთვის და მოუწოდებდით ქართულ ოცნებას, რომ პირად კონფლიქტზე და ნაცხოვრებასთან და სააკაშვილთან ჩხუბზე არ გადაეყოლებიათ ქვეყნის მომავალი. Europarlamentis rezoluțiastan dakavshirebit ganzxadeba gaaketa dges kartuli otsnobis tamchdomarem Irakli Qobakhidzis ganzxadebit erti da igive europarlamentarebi tsdiloben rom dokumentchi simartles atsdenili shestorebebi sheidanan. Pirvadi teksti romelits momsadda aris dabalansebuli da is asakhavs sakartvelos progress asotsierebis shetanxebis იმპლემენტაციის კუთხით, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ არიან ერთი ეგევე ოდიოზური ევროპარლამენტარები, რომლებიც ცდილობენ აბსოლუტურად არარელევანტური და სიმართლეს ასდენელი ცვლილებები შეიტანონ ეგევე ამ რეზოლუციაშიც. Ერთ-ერთი შესწორება მაგალითად, რომელიც არის ინიცირებული ამ ოდიოზური ევროპარლამენტარების მიერ, უკავშირდება იმას, რომ საქართველომ არ დაუწესა რუსეთს სანქციები. Ჩვენ კარგად გვესმის, რომ ესეც არის მორიგი ნამბიჯი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს რამინარეა ჩათრევას იმ მომში, რომელიც რეგიონში მიმდინარეობს. Რეალურად ნაცხოვრებას ქვეყნის გარეთ არ ყავს მოკავშირეები, ეს ადამიანები არიან ერთმანეთის მოკავშირეები და გამგები გაიგებს, რასაც გულისხმობ.
Europarlamentarebis mier misaghebi rezolutsia ukve meore dghe aris kartveli politikosebis mkhridan shephasebis ert-erti mtavari tema. Madloba Keti Zantaraya saubrovda pirdapir etershi. David Carl-Hartzels da Andrius Kubilius zecolashi adanashaulebs amis shesheb Europis Business Association-is qopilma prezidentma da britanelma biznesmenma Twitter-ze datsara. Socialul Xelshi vkitkhulobt. Europarlamentarma Andrius Kubiliusma mitsera tsareli Carl-Hartzels, romelshits natkvami iqo rom Eurokavshiris qopil ilch sakartveloshi ari tanamshromla sakartveloshi Europol Business Association-stan chemi politikuri ganzkhadebebis gamo. Carl-Hartzelma damibara tavis ofishi mimdinare tslis aprilshi, romelmats mitkhra, rom agar imushaobda asotsiatsiastan tu me davrchoboda აღმასრულებელ დირექტორის თანამდებობაზე. Ამიტომ დავტოვე თანამდებობა, წერს დევიდ ლი. David Lee-ის განცხადება შეაფასა საქართველოს ცნობის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ, მიიჩნევს, რომ არ არის გასაკვირი ზეწოლა როგორც ევროკავშირის ყოფილი ელჩის, ასევე ევროპარლამენტარის ანდრიუს კუბილიუსის მხრიდან. Რა თქმა უნდა, სკანდალური განცხადებაა, თუმცა მე ვერ ვთქვი, რომ ვარ შოკირებული ამ განცხადებით, ერთი მარტივი მიზეზის გამო. ბევრად უარესი რაღაცეებიც გაუგეთებიათ, როგორც ერთს, ასევე მეორეს, გულისხმობ კუბილიუსს და ჰარცელს. შესაბამისად, ჩემთვის საერთოდ არ არის გასაგვირი ის დამოკიდებულება, რომელიც ამ ორ ადამიანს აქვს, მათ შორის ბიზნესის დამოკიდებლობის მიმართ. ბიზნესზე ზეწოლა, ეს იყო ნაცმოძრაობის ხელწერა და მათი მეგობრები ამ ხელწერით გამოირჩევიან. Საფრანგეთის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სტრასბურგში ევროპის საბჭოს გენერალურ მდივანს შეხვდა. საუბარი საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და ევროკავშირის წევრობის მისაღწევად ევროპის საბჭოს მხარდაჭერის მნიშვნელობას შეეხო. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით, სალომე ზურაბიშვილმა აქცენტი საქართველოში არსებული პოლარიზაციის დაძლევის აუცილებლობაზეც გააკეთა. პრეზიდენტმა დემოკრატიის მსოფლიო ფორუმის ფარგლებში შეხვედრა გამართა ისლანდიის პრემიერ-მინისტრთანაც. განიხილეს ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავების საკითხები. Საუბარი შეეხო საქართველოს ევროპული პერსპექტივის მინიჭების საკითხს. Პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ საქართველოს მოსახლეობის 80% მხარს უჭერს ევროინტეგრაციას და ეს ქვეყნის კონსტიტუციაშიც არის გაწერილი. Საქართველოს პრეზიდენტის მონაწილეობა ევროპის საბჭოს დემოკრატიის ფორუმში არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს მხრიდან გაჟღერებული გზავნილები, როგორც ოკუპაციის წინააღმდეგ, ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მიერ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭება არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც საქართველოსთვის, ასევე ევროპისათვის. ასეთი განწყობა გვხვდება ჩვენ ევროპის საბჭოს გენმდივნისაგან და ასევე მნიშვნელოვანი არის ის მაღალი რანგის შეხვედრები, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი თავისი ვიზიტის ფარგლებში აწარმოებს. Მიხელ სააკაშვილის საქმეში ბრიტანელი ექსპერტი ჩაერთო ფსიქიატრი კორნეულიუს კატონა ამწუთებში კლინიკა ვივამედში იმყოფება. მისი ჩამოსვლის საფუძველი ამერიკელი ექსპერტების დასკვნა გახდა ის ქვეყანაში ოჯახმა და ადვოკატებმა მოიწვიეს. დამოუკიდებელი საექსპერტო დასკვნა საჯარო 18 ნოემბერს გახდება. ამის შემდეგ მიხელ სააკაშვილის ინტერესების დამცველები სასჯელის გადავადებაზე სასამართლოს მიმართავენ. თამარ თათარაშვილი მუშაობს ვივამედთან და მისგან მოვის მეთმეტს. თამარ, რა კომენტარები კეთდება მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე? განცხადებები და კომენტარები მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის თითქმის იგივე და იდენტური, რაც გვესმის ჩვენ ბოლო 6 თვის განმავლობაში, მას შემდეგ, როდესაც მიხეილ სააკაშვილი რეაბილიტაციის მიზნით რუსთავის პენიტენციური დაწესებულებიდან გადმოიყვანეს კლინიკა ვივამედში. მიხეილ სააკაშვილის თანაგუნდელებიც და ექიმთა ჯგუფი, რომელიც არის ჩართული ექსპერტიზის მიმდინარეობის პროცესში, ამბობენ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ უმჯობესდება, პირიქით არის ბევრად კრიტიკული, ვიდრე ის იყო აქ მოსვლამდე და ფიქრობენ იმასაც, რომ იმისთვის, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდეს, მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს გადაყვანილი საზღვარგარეთ და სწორედ იქ განაგრძოს რეაბილიტაციის კურსი. რაც შეეხება ახალ ექიმს, ექსპერტს, რომელიც სულ ახლახანს ჩაერთოს საქმეში, ეს არის ბრიტანელი ექსპერტი პროფესიით ფსიქიატრი, ის ცოტა ხნის წინ მოვიდა კლინიკა ვივამედში, თუმცა მას მედიასთან განმარტება შესვლამდე არ გაუკეთებია, ის ამ წუთებშიც გადის შესაბამის პროცედურებს და სავარაუდოდ ცოტა ხანში შეძლებს მიხეილ სააკაშვილის მონახულებას. ჩართობა ასევე ექსპერტიზის პროცესში, რომელსაც ახორციელებს მარიამ ჯიშკარიანის ცენტრ ემპათიას ექიმთა ჯგუფი. ეს ექსპერტიზა კი, როგორც ცნობილია, მიმდინარეობს ივნისის თვიდან და პირველადი შედეგები ცნობილი უნდა გახდეს 18 ნოემბრისთვის. ცენტრი ემპათიას ექსპერტიზაში ჩართული არის ბრიტანელი ექსპერტი, ძალიან ცნობილი პროფესორი, ბატონი კორნელიუს კოტონა. დღეს განხორციელდება მისი ვიზიტი და ადგილზე შესწავლა ჯანმრთელობის მდგომარეობის ბატონი მიხეილ სააკაშვილის. შეჯამდება ყველა ექსპერტის მოსაზრება, დასკვნა, ჩვენ გვაქვს ინტენსიური კომუნიკაცია ყველასთან და შემდგომში
დაიდება ცენტრი ემპათიას დასკვნა ქართულად, შემდგომში ეს დასკვნა ითარგმნება ინგლისურად და წარედგინება ისევ ყველა საერთაშორისო ექსპერტს. ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე, იგი სასწრაფო წესით საჭიროებს როგორც დიაგნოსტიკისათვის, ასევე შემდგომი მკურნალობისათვის გაყვანას საქართველოს ფარგლებს გარეთ. Რაც შეეხება მდგომარეობას, რა თქმა უნდა არის უცვლელი, ჩემს თვალწინ ახლა ადამიანმა ამ მშვიდობების წინ გაიზომა ტემპერატურა და აქვს ისე 37.7. ზოგადი სისუსტე არის ისევ სახეზე, ადამიანის წონის კლება არის ყველა ნახვაზე ყოველთვის ვატყობ იმას, რომ წინ ნახვამდე, ნახვის შემდეგ არის კიდე უფრო დაკლებული წონაში. 14 დასახელების დიაგნოზი აქვს ადამიანს. აქედან 9 არის ძალიან მძიმე, რომელიც იმსახურებს განსაკუთრებულ ყურადღებას იმისთვის, რომ ადამიანი ამ პირობებში არ შეიძლება იყოს. Მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ და გაკეთებულ განცხადებებს დღეს გამოეხმაურა იუსტიციის მინისტრიც რატი ბრეგაძე ამბობს, რომ სჯავრდებულ და ბრალდებულ ყოფილ პრეზიდენტს კლინიკა ვივამედში სათანადო რეაბილიტაციის და მკურნალობის კურსი უტარდება. ერთჯერობით ცენტრი ემპათიის დასკვნა არავის უნახავს, ეს დასკვნა უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს. მას შემდეგ, როდესაც იარსებებს ეს დასკვნა, მე ეს მრავალჯერ ვთქვი, ახლაც გავიმეორებ კიდევ ერთხელ. მხარეებს შეუძლიათ, რომ მიმართონ სასამართლოს იმ ფაქტის დასადასტურებლად, რომ არის თუ არა ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ისეთი მძიმე, რომ არ შეესაბამებოდეს სასჯელის მოხდის მიზნებს, და შემდგომში ამ საკითხზე უნდა იმსჯელოს სასამართლომ და არა იუსტიციის მინისტრმა, ან იუსტიციის სამინისტრომ. ამ ადამიანს აქვს ყველა პირობა შექმნილი სახელმწიფოსგან იმისთვის, რომ მისი ჯანმრთელობა იყოს დაცული და მისი ეს შესაბამისი უფლებაც იყოს უზრუნველყოფილი. და ის იმყოფება შესაბამის კლინიკაში. ბრიტანელი ფსიქიატრი უკვე საათზე მეტია, რაც იმყოფება კლინიკა ვივამედში და როდესაც ის დაასრულებს შესაბამის პროცედურებს, სავარაუდოდ ის უკვე შეძლებს მიხეილ სააკაშვილის პალატაში ასვლას და მის მონახულებას. რაც შეეხება ბრალდებულ და მსჯავრდებულ ყოფილ პრეზიდენტს, ის უკვე 6 თვეზე მეტია, რაც კლინიკა ვივამედში მკურნალობს. მადლობა, ეს თამარ თათარაშვილი იყო. Aira isculeaude politicuri șefasebebi opoziția da martvele gundi svadesva mimartulebaze amakhvilebs quratqebas. Gamekitva ekheba sakartvelos sagarao kurs kandidatis status politikuri partiebis reitings, aseve institutsiebis da personebis ndobas, ekonomikur da socialur gamotsvoebs. Rats ekheba politikur natsels, kitvaze momdevno kviras saparlamento archevnebi rom tardebodes romel partias miscemdit khmas. Kartulotsnebas mkhari gamokitkhulda 25%-ma, natsionalur mozdraobas ki 12%-ma daujera. Sva partiebs 3%-ze meti mkhardaçera arakvt. ცდომილების ზღვარი დაახლოებით 2.5%-ია კვლევა, რომელიც გუშინ დღის ბოლოს გამოქვეყნდა მიმდინარე წლის 13 სექტემბრიდან 2 ოქტომბრის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. გამოიკითხა 1500 რესპონდენტი. Მოსახლეობის 70%-ზე მეტი წინააღმდეგი არის არსებული ხელისუფლების. შესაბამისად, ოპოზიციაში უნდა გაკეთდეს ბევრი პოლუსი, გაერთიანებები, რომლებიც შეძლებენ საერთო სტრატეგიის ფარგლებში მოქმედებების დაგეგმას და განხორციელებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სხვადასხვა პარტიებმა უნდა გააკეთონ ცალკე პოლიტიკური პოლუსები. ნაციონალურ მოძრაობას თავისი ამომრჩეველი ყავს, თავისი გამოწვევები აქვს, მას როგორც ყველაზე მთავარ ოპოზიციურ პარტიას სხვა პოლიტიკური და ელექტორალური ამოცანები აქვს გადასაწყვეტი. სხვა სივრცეში პოლიტიკურმა პარტიამ ერთმანეთი უნდა იპოვონ. წინაკლებასთან შედარებით ზრდა გვაქვს. Ау тенденციას შეხედა, უკეთესობა გვაქვს ვიდრე მანამდე ქონდა. ზოგადად მიანიშნოს იმას, რომ ქვეყანაში არის ძალიან დეპრესიული განწყობა და ქართული ოპოზიციური სპექტრი ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ ასახავს იმ განწყობას, რომელიც არსებობს მოსახლეობაში. ამის არის კონსოლიდაცია საჭირო, ოპოზიციური სპექტრის კონსოლიდაცია უნდა მოხდეს, რომ ის ბრაზი და ცვლილების სული, რომელიც არსებობს საქართველოს მოსახლეობაში, ითარგმნოს შემდეგ პოლიტიკურ ქმედებებში. ახალი პარტია შეგვიყოს მათ შორის კონსოლიდაცია ქართული არსებული პოლიტიკური სპექტრისას და ფორმირდეს ერთიან ახალ რაღაცა პოლიტიკურ ძალად, ახალი ნომრით, ახალი სახელით და არსებული პოლიტიკური ძალების კონსოლიდაცია. შევა მოქცეს რაღაცა ახალი პოლიტიკური გარდაცვალება და ეგეც შეიძლება იყოს ახალი პარტია. ამ კლევაში ძალიან კარგად ჩანს ოპტიმიზმის ვარდნა, დრამატული და უნდობლობა პოლიტიკური პროცესის და პოლიტიკური პარტიების მიმართ. ზოგადად. ამიტომ დაძლევას ამ ჩიხის, რომელშიც ქვეყანა ამ რეჟიმში შეიყვანა, ჭირდება ამ ნდობის აღდგენა.
Da, rătcom, dar au de nu bizerdat, sim, halchei, sunt arat cursii și sulis m-am hrăit, ne-am ubral, umraul soba, asta te regimem, da, sam ar spăta, cursii m-am șumit, regimem, sa acmari si arar. Producat, im halchei, zgan, încerc, ne-am visat ubrup, sota hnistui, ne-ai ori cursii, ne-am gasmodor, tu ne-ai zule, ne-am regim, sunt urmet puncte și asul, eu li-o așa zgan. Ez da, am abnavele, ger am și n-ar să un așa gerdet, da, un om șot, hola, mereu cu strategii sa chiar, ce am debătu, rahmebi tu, hola, iar tatari, dar aș nici o la iar tatari, am chituze, pasul, mi-am inițiatorul, zgan, argamigia, gergerobit. Sare smartul sociologiei manipulației pe realurat arastros IBM arăcvapneps alocațit barteul rating. Alocația golescopsi măsură nebismir sociologiei companias și uțilia as procentze da ajamos pola partiis rating ebi amas aragetebeni imis gamo rom datovon sivrce speculațiebistvis imis shesakheb rom titkos 40% amurchvelis aris gadaoțqoteli rats mtlianat vskvat opozitsiisken sheleba miemartos da shemdeg es aris martivi speculațiebi da soret amistvis xdeba shegnebulat sivrcis datoeba sinamdvileshi tsalian martivat sheizleba alucireba, alucațis gagateba, am monacebis, rats zalea martivi sociologii uri amuțana, am saragateba, nimic cam rău, dar don, e doar cu gaimbre, psirce, speculație bistuis, asta-ți zalea activura de igeneps, radicaluri, opoziția. Საქართველოს ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე, რუსეთ-უკრაინის ომის გავლენა ანგარიშში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წარადგინა. კვლევა ვაჭრობის რუსეთიდან შემოსული ტურისტების ფულადი გზავნილების და რუსეთის მოქალაქეების მიერ საქართველოში კომპანიების რეგისტრაციის შესახებ არსებული მონაცემების ანალიზს მოიცავს. ანგარიშის მიხედვით გასულ წლებთან შედარებით საქართველოს რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულება მკვეთრად გაიზარდა, რაც არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასებით საფრთხის შემცველია. გამოიხატება როგორც გაზრდილ იმპორტში რომელიც 9 თვის შედეგად 11% მიაღწია, ასევე ექსპორტში, რომელიც 73%-ით არის გაზრდილი 9 თვეში, ასევე გაზრდილია ფულადი გზავნილები, რომელიც დაახლოებით 5-ჯერ არის გაზრდილი, გაიზარდა ვიცით ყველამ და ხვდებით ქუჩებშიც კი ვიზიტორთა რაოდენობა. ყველაზე საშიში ალბათ რაც არის საქართველოსთვის პოლიტიკურად არის ღვინის ექსპორტის მაღალი წილი, რაც რუსეთზე მოდის 63%-ია. მე ვხედავთ რაღაც რეალურ ნავიჯებს, რომ თუნდაც გათვლილი იყოს აი 5 წელიწადში თქვა გავანახევროთ დამოკიდებულება და აი რაღაც პოლიტიკა გქონდეს, რომელსაც შედეგად მოყვება რუსეთის ბაზარზე ნაკლები დამოკიდებულება. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევასა და რუსეთის საავტორო კავშირზე ფრაქცია ქართული ცნობის თავმჯდომარე მისაუბრა მამუკა მდინარაძის განცხადებით, მართულ გუნდს აქვს ინფორმაცია, რომ ოპოზიცია საერთაშორისო ლობისტებთან ერთად მუშაობს, რათა შეიქმნას შთაბეჭდილება, თითქოს საქართველო სარგებლობს რუსეთისგან უკრაინაში წარმოებელი ომით. მამუკა მდინარაძემ ახსენა სტატიებით ცნობისთვის რამდენიმე გამოცემამ ამ თემაზე მასალა გასულ კვირას მომზადა, სადაც ნათქვამია, რომ მაშინ, როდესაც ევროპაში ომია რუსეთის მეზობელ პატარა ქვეყანაში, საქართველოში მოულოდნელი ეკონომიკური ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ნაცმოძრაობა, ქართული რადიკალური ოპოზიცია და სამწუხაროდ მათი ლობისტები და დავალების მიმცემები პირდაპირ აორგანიზებენ მესიჯს და მის გავრცელებას, მათ შორის შეკვეთილი სტატიებითში და გახმოვანებით ქვეყნის შიგნით რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, რომ საქართველოს სარგებლობს რუსეთთან რუსეთის მიერ უკრაინაში წარმოებული ომით. ჩაშანაც საქართველოს ჰქონდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, სავალუტო ფონდი დღემდე და დღესაც და მომავალში გაგრძელდება დარწმუნებული ვარ, ეკონომიკური პარამეტრების გათვალისწინებით სამომავლო პროგნოზს აკეთებს ასევე ძალიან მაღალს, რომ საქართველოს იქნება მაღალი ეკონომიკური ზრდა. არც ჩაშან ყოფილა რუსეთის მიერ წარმოებული ომი უკრაინაში და არც დარწმუნებული ვარ, სავალუტო ფონდი აკეთებს ომზე გათვლით და დაყრდნობით სამომავლო პროგნოზებს. ანუ რამდენად სპეკულაციურია და საქართველოსთვის დამაზიანებელი მესიჯი ლაგდება, ალბათ ყველა ადვილად მიხვდება. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის განცხადებით, რუსეთის მოქალაქე, რომელიც თბილისში ქართველებს შეურაცხყოფას აყენებდა, ვლადიმერ პუტინის გარემოცვის ოლიგარქის ალექსანდრ კოპილკოვის შვილი, პაველ კოპილკოვია. როგორც ნიკა მელიამ ბრიფინგზე აღნიშნა, პაველ კოპილკოვის ოლიგარქი მამა პირდაპირ კავშირშია რუსულ სამხედრო ინდუსტრიასთან, ასევე კავშირშია რუსულ სამხედრო დაფინანსებასთან სირიაში, ყირიმსა და ახლა უკვე უკრაინაში. ოპოზიციონერი პოლიტიკოსის განცხადებით, პირი პოლიციამ წვრილმანი ხულიგნობისათვის დააკავა და მალევე გაათავისუფლა. ნიკა მელია ხელისუფლებას და შინაგან საქმეთა ministrs მოუწოდებს დღის ბოლომდე გააკეთონ განმარტება, თუ რატომ ცხოვრობს რუსი ოლიგარქის ოჯახი თბილისში. პაველ კოპილკოვის ოლიგარქი მამა პირდაპირ კავშირშია რუსულ სამხედრო ინდუსტრიასთან, კავშირშია
რუსულ სამხედრო დაფინანსებასთან სირიაში, ყირიმსა და ახლა უკრაინის ომში. Მის ოჯახს მოხვეჭილი აქვს უზარმაზარი ქონება რუსეთის არმიასთან გაფორმებული კონტრაქტების და დღეს ეს ოჯახი ცხოვრობს თბილისში. Მე მოუწოდებ ხელისუფლებას კონკრეტული აი ამ რუსი ოლიგარქის თაობაზე, მისი ოჯახის წევრების თაობაზე, რომლებიც დღეს ვიდრესაურობ ცხოვრობენ თბილისში, გააკეთოს რაც შეიძლება სწრაფად განმარტებითი განცხადება. Არ ვიცი, პუტინის გარემოცვის წევრის შვილია თუ ვინ არის, ყოველ შემთხვევაში დასაჯელია, მაგრამ არ შეიძლება დაისაჯოს იმაზე მეტით, რაც ჩაიდინა. Ჩვენ არა ვართ რუსეთი. გამორიცხული არ არის, რომ ეს არის პროვოკაცია. Და სწორედ იქ ასხავს, იმ წისქვილზე ასხავს წყალს, რომელშიც არიან თავშეყრილები, რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები და სწორედაც მათი ინტერესია, რომ ადამიანები, ნებისმიერი ბეკგრაუნდის ადამიანები, რუსეთის მოქალაქეები იდგნენ ქუჩაში და აგინებდნენ საქართველოს. Flanguis detectorii sahali culeva Kutaisi Sakreblos, Hotomis Gats, Tenebida Dahar, Julius Satsvavi. Am tebeze modzebul informații, Stanahmet, Hotomis, Național Rimodzorobis, Taurobi, Kvalazah, Shira, Dats, Tenden, Tumsaham, Periuci, Kvalazah, Meti Satsvavi, Daharčes. Dahlobit Asuds de Tertmeti, Atas Larza, Meti Rirebulabis. Ir Tertme deputat Met Kvaram Satsvos, Musahlobes, Tenshehodris, Tusi, Renebda. Halci dau diodit, halta nu te trebuie să facă atât de halci probleme sau rog. Dar ce e heba sa ce asta? Dar ce e heba? Am raude nu basali sudi sicluie, arată suda tamu pe bun informația. Ico pe vri sachet că s-a dat voi cu tiga mouat schade, dar voi tamu pe vodit. Mi s-a chet că rați mat. Când a dat este nia cu ecledi. Razeți voi cu tiga fonda. Cam o schade boli, mazea, da voi ce la rog, dați tena ce ai tu ala este. Zustat umanahe, tanul ugorari, stoi, stoi. Tanul ugorari, stoi, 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 Anjam Tolovis Gomareova, an coronavirus în conda perioadei Ravit. Sfârta de Tiaris, ubralo, tu gaste, an conda coronavirus, strojam Tolovis Gomareovis gam. Stomaze da sa strebat homare, stacua. Aris, Muhalake, Ustebi, Muzrao, da, i-am istus. Este informația, ne-am dulat, storiari, Samsu Harod, șuenii opozițiuri, Sakrebulo Seurevi, Moihmaren, Aramarto, Sacua, Aramed, administrațiul resursat, რომელიც არის, რა თქმა უნდა, მოქალაქეების გადასახადებიდან შემოსული. Ეს არის ნათელი დადასტურება, თუ როგორ არამიზნობრივად მოიხმარს ოპოზიციური ძალა ჩვენი თანამოქალაქეების გადასახადებს, შეიძლება ისე ითქვას, რადგანაც როდესაც ისინი არესწრებიან საკრებულოს ფტომებს, ფაქტიურად დაკარგული არის ყველა იმ ადამიანის ხმა საკანონმდებლო ორგანოში და არ ჟღერდება სამწუხაროდ. Samartal damsole Meirenis mokalake daakavis mas didiodenobit qalbi valutis gasaghebashi adanas chavleben. Gamodzebis informatsiat bravdabulma Batumshi 5000 dollari sodenobis qalbi 50 dollariani kupiurabis gasaghebas shezlo. Misi satskhovrebis chregis shedegat ki amoghebulia damatebit 7000 dollari. Daakavebuls khangrdzlebi patemrobaeles. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით ქალაქ ბათუმში გაასაღა 5000 აშშ დოლარის ოდენობის ყალბი 50 დოლარიანი კუპიურები. Საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ბრალდებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას დამატებით ამოღებულ იქნა 7000 აშშ დოლარი, რომელზეც დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზა. Საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით, რაც საშჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. Დაკავს მამაკაცი, რომელსაც ედავებიან პოლიციელზე თავდასხმას, ცეცხლის როლი არაღის და ნარკოტიკების უკანონო შეძენა შენახვას, ის წარსულში მრავალჯერ ნასამართლებია. Გამოძიების ინფორმაციით სამართალდამცველებმა ახმეტაშე სახლის ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცება დამოიღეს. Გადაჭრილი სანადირო თოფი, ცეცხლის როლი პისტოლეტის მჭიდი, 7 ვაზნა, გამომშრალი მარიხუანა და ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარე კანაფი. Ამასთან პოლიციის ინფორმაციით ბრალდებულმა დაკავებისას დანის გამოყენებით სცადა პოლიციის თანამშრომლებზე თავდასხმა.
America შეერთებული შტატების სათავეში შესაძლოა კვლავ რესპუბლიკელები მოვიდნენ კონგრესის არჩევნებზე დიდი ალბათობით დემოკრატები უმრავლესობას დაკარგავენ. ყოველ შემთხვევაში ასეთია წინასწარი გამოკითხვების შედეგები. შუალედურ არჩევნებში უნდა გაირკვეს კონგრესის წარმომადგენელთა პალატის ყველა 425 ადგილის და ზედა პალატის სენატის 35 მანდატის მფლობელები და გამოვლინდეს 36 გუბერნატორის ვინაობაც. კვლავ აქტუალურ საკითხად რჩება არჩევნებში რუსეთის ჩარევა. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი რუსი ოლიგარქის ევგენი პრიგოჟინის განცხადებას გამოეხმაურა. Prigojinul meu a spus că este ereoda, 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 მის განცხადებაში არაფერია ნათქვამ ისეთი, რაც აქამდე არ ვიცოდით. მისი გაბედული აღიარება, როგორც ჩანს, არის დაუსჯელობის გამოვლინება, რომელსაც ის თაღლითები აურცელებენ, რომლებიც ერთგული მეგობრები არიან პრეზიდენტ პუტინისა და კრემლის. როგორც უკვე იცით, ეს ინდივიდი, ევგენი პრიგოჟინი, სანქცირებულია 2018 წლიდან, იმის გამო, რომ ჩაერია ჩვენ საარჩევნო პროცესებსა და ინსტიტუტებში. რა თქმა უნდა, არ ველით, რომ პრეზიდენტი პუტინი მის წინააღმდეგ იმოქმედებს. ვისურვებდით, რომ რუსეთის ფედერაციას ემოქმედა მათ წინააღმდეგ, ვინც ასე ღიად იკვეხნის სუვერენულ სახელმწიფოს არჩევნებში ჩარევით. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმ ქვეყნების საპასუხოდ, რომელიც ჩვენს არჩევნებში ჩარევას შეეცდება. Rusetii Ucrainei zătăudăsmă zgâna cu zăpsa cu pandemia sa raketă dar tocmai gana horcele Zaporojie sau zătăudăsmă esama sistemis raketă bitvofta da zi unde s-a xlabit de mim de bereșe nu bebi apet că bisch mai smis cala Kremenchukshe. Bolot zda ot xisate zgân malu bășe sumi sol că xudjer daibam ba da zi unde infrastructura rian da șam bulebi. Zătăudăsmă gana horcele de Dnepro Petrovski se sănăt zătăbit s-a xlabit gana tuta. Donetski sol că rusetii zătăudăsmă skierti adamia nem scrupla xuti da șam ba. Ucrainei sunt tal teritoriile ze maciorski evșii cu ram deni metrea electroenergie მიწოდების გრაფიკი მოქმედებს. Უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ინფორმაციით, ქვეყნის ენერგო ინფრასტრუქტურის დაახლოებით 40% განადგურებულია. Ახალი სისტემები მივიღეთ, რომელიც მნიშვნელოვნად აძლიერებს ჩვენ საჰაერო თავდაცვას. Რა თქმა უნდა, 100%-ით არ ხდება უკრაინის ცის დაცვა, თუმცა ჩვენ თანდათან მივდივართ ჩვენი მიზნისკენ. ზოგადად, ფრონტის გასწვრივ ჩვენი ძალები აქტიური თავდაცვის მდგომარეობაში არიან. აღმოსავლეთისა და სამხრეთის ზოგიერთ ნაწილში მტერი ნელ-ნელა უკანიხევს. ჩვენ კი თანდათან წინ მივიწევთ. დონეცკის ოლქი ოკუპანტების უდიდესი სიგიჟის ეპიცენტრად რჩება. ყოველდღიურად ასობით მათგანი იღუპება. უკრაინული პოზიციების მიმდებარედ მიწა ფაქტობრივად ოკუპანტების ცხედრებით ამოფენილი. Regionul stabilurabisatui Tbilisi მეოთხე საერთაშორისო ფორუმს მასპინძლობს წელს ძირითადი თემაა შავი ზღვის რეგიონის ბირთვული და რადიოლოგიური უსაფრთხოება ახალი საფრთხების და ცვალებადი გარემოს პირობებში. მისასალმებელი სიტყვით მონაწილეებს ამერიკის ელჩმა მიმართა. Მოხარული ვარ, რომ ამ მნიშვნელოვანი ფორუმის თანადამფინანსებლები ვართ, რომელიც წელს შავი ზღვის რეგიონში ბირთვულ და რადიოლოგიურ საფრთხეებს ეხება. ეს ძალიან აქტუალური საკითხია, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც რუსეთმა არაერთხელ გამოთქვა მუქარა ამ მიმართულებით. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამთავრობო უწყებებისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები იკრიბებიან და განიხილავენ ამ საკითხებს, რათა საჭიროების შემთხვევაში საპასუხო ნაბიჯებზე შესაბამისი მზაობა იყოს. Საერთაშორისო უსაფრთხოებისთვის, ზოგადად ქიმიური, ბიოლოგიური და რადიაციული უსაფრთხოების საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია. Ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს აქვს ოკუპირებული ტერიტორიები, რომელზეც კონტროლი საერთაშორისო მექანიზმების ამ მიმართულებით სათანადოდ არ ხორციელდება და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც დღეს ეს საკითხები მთელი მსოფლიოსთვის და არამარტო საქართველოსთვის არის ერთ-ერთი ნომერი პირველი, იქიდან გამომდინარე რუსეთის აგრესიის ფონზე უკრაინაში, სადაც ბირთვული უსაფრთხოება დგას მთელი მსოფლიოსთვის დგას როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. Ადვოკატთა ასოციაციის საიუბილეო კონფერენცია გაიმართა შეხვედრა ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულ საკითხებს დაეთმო. კონფერენციაში საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტები მონაწილეობდნენ. ადვოკატის პროფესიულ დღესთან დაკავშირებით, დღის განმავლობაში არაერთი ღონისძიება იმართება, მათ შორის ჩატარდება ტრადიციული ფიცის დადების ცერემონია. Ადვოკატებმა ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწიეს და მათ აქვთ ძალიან დიდი მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან. Ამის ერთ-ერთი ნათელი დასტურია თუნდაც ის გარემოება, რომ ადვოკატის პროფესიის შესახებ ჩანაწერი უკვე გაჩნდა კონსტიტუციაში, რაც ადვოკატებს აძლევს კიდევ უფრო მეტ გარანტიას. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ადვოკატებს და ასოციაციის თავმჯდომარეს ბატონ დავით ასათიანს მიულოცო დღევანდელი დღე და უსურვო ძალიან ბევრი წარმატებული გადაწყვეტილებები მათ პროფესიულ საქმიანობაში. დღეს არის ადვოკატთა დღე, ვილოცავ თითოეულ ადვოკატს და ზოგადად ადამიანის უფლებების დარღვევების პრევენციის თუ რეაგირების თვალსაზრისით ადვოკატს აქვს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლი მართლმსაჯულების განხორციელების დროს. ამიტომ
Advocata profesiul Tresasaulus, S.A.R.T.A.S.O.R.S. conferenția, Radzuk Avširdeba, advocatis roles, Adamieni Suplebebis, Tatsuis Falsazrisit, Adamieni Suplebata, Europoli Convenții, implementația Sakartveloși, ASV, Strasburgis, Asamarto, Saukateso Practicis, Kamukeneba, Sakartveloși, Chuen Smartsajulebis, Sistemași, S.A.R.I., Chueni Eurointegrații, Zazertertim Nișenlovani, Amutsana da Mutholna. Turismul este unul dintre administrația Londonei sărbătorește turistul gămpena. Și monatele absolvă și arterii udite de turistul gămpena urmează mesamezalia imertaba. Monatele absolvă la bărbat businessist armomat galbiz gătșnul turistul producte bidem imertule băbe. Gămpena urmează arterii ați zâmete vizitorii caps. Gămpenis parcleșii ce am văzut. Dar am nișnul avani. Și a xodrabi da gămile ați gălbriu. Turismul sectorist armomat galbtan avia companie avtan. Și un stand să acumă odidia. Activ urba interesi să cartolosat mi dar acum unde dar spun a vorbă pe vârtrăm am gămpenis armata bit monetele au băcul și au trup. Și un economist turismul sta avia cis industrie este ideo frustrat gazliere băsta argenas. Ați asobit vizitor să așezat zlebu băgaiet nos. Spadas cu aghne bis turistul potențial să așezat zlebu băs matchori să cartolos. Ასევე დაგეგმილი გვაქვს შეხვედრა ავიაკომპანიასთან და იმედი გვაქვს რომ ვიმუშავებთ იმ მიმართულებით რომ პირდაპირ ფრენები აღდგეს რადგან ეს ცხადია კიდევ უფრო მეტად შეუწყოს ბრიტანეთიდან საქართველოში ტურისტების ზრდას. Tchilis armabis xhelshetqobistvis axali saxmtsipo programis detalebs regionebshi adgilobriu xhelisuflobis tsarmomadgelebi gaetsnen programa fermerebisatvis romotats aromete 3 hektarze tchilis baghi aqts saxmtsipo subsidiis miqebas itvalistsenebs am etapze daqebulia registratsia protsesi ianuris bolomde gagrzaldeba momdeno tchilis gazapkhulze ki fermerebs agrobaratebze ukve kutmini dakhmareba chaeritskhebat ეხოდრები ქონდა გურიის სამეგრელოს აჭარის და იმერეთის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან, სადაც თხილის კულტურა არის ძირითადი, ესე ვთქვათ, სასოფლო სამეურნეო კულტურა, მნიშვნელოვანია რომ ჩვენ დეტალურად აუხსენეთ თვითმართველობის ერთეულების წარმომადგენლებს იმ ღონისძიებებში. Და უბრუნდებით ისევ ეგვიპტეს, სადაც გაეროს კონფერენციის მონაწილეებს ამწუთებში სიტყვით საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიმართავს პირდაპირ ეთერში ვთქვათ შარლ ბაშლეხს. ბატონ პრემიერ-მინისტრო, ვთხოვთ მიმართოთ დარბაზს. Mr. President, Patrono Presidente, Excellencies, Tkveno aghmatebulebav, Dear friends, Sirfaso megobrebo, Me maqs patri mogmartot chemi kveqnis Sakartvelos sakhelit da madloba gadavukhado Egiptis Arabta Respublikis Presidents, liderobistvis, maspinzlobisa da daughalavi zalismevistvis, am zalyan mishnelovani ghonizebis organizebis sakmeshi. Sirfaso kolegebo, klimatis tsvlileba chveni taobis gamotsvad iktsa da sakhmtsipo ta liderebi pasukhisgebelni vart katsopriobisa da chveni momavali taobebistvis gamosavlis povnaze. Saobris dro agar darcha, radgan srapi da shedegze orientirebuli kmedebebi akhla saqiro. Am sulisqvetebit sakartvelo ganikhlas Parisis, შეთანხმებით ნაკისი ვალდებულებების ჯეროვანი შესრულების საკითხს და მისი ეროვნულ დონეზე გაწრილი წვლილის გაზრდის ამბიცია გააჩნია 2025 წლისთვის. Შევიმუშავეთ მეტად ყოვლისმომცველი სტრატეგია კლიმატის ცვლილებების სფეროში და შესაბამისი სამოქმედო გეგმაც გაიწერა 2030 წლისთვის კლიმატის ცვლილებების ამბიციური დღის წესრიგის შემდგომი ხელშეწყობისა და შედეგების შერბილებისთვის. Ამასთანავე საქართველოს თავისი გრძელვადიანი და დაბალი ემისიის სტრატეგიით მიზნეთის ახალს ნახშირვადისადმი ნეიტრალური ქვეყნის სტატუსის მიღწევას 2050 წლისთვის ერთიანი ეროვნული ძალისხმევით და საერთაშორისო ძალისხმევით. საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სუფთა ენერგოსისტემა გააჩნია და მისი 85% განახლება წყაროებზე მოდის და ამ წილის შემდგომი ზრდა ჩემი ქვეყნის სტრატეგიული პრიორიტეტია. გარდა ამისა ვაგრძელებთ ისეთი არატრადიციული განახლებადი ენერგიის პროექტების განვითარებას და მხარდაჭერას, როგორიცა მზის, ქარის, წყლის, გეოთერმული და მდგრადი ენერგიის სხვა საშუალებები. დარწმუნებული ვარ, რომ ძლიერი ჩარჩოს შემუშავება და ქვეყნების მდგრადობის ზრდა გახდება
ჩვენი ამ მოლაპარაკებების შედეგი შალმეშეიხში. Თუმცა ეს ძალისხმევა მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ქმედითი, თუ განვითარებადი ქვეყნების პერსპექტივების და კონტექსტის გათვალისწინება ყველა რეგიონში მოხდება. Gaeros ყველა წევრი სახელმწიფოს სამართლიანი გეოგრაფიული წარმომადგენლობა, სუვერენული თანასწორობა და ღირსების პატივისცემა არის თავად Gaeros და ამ ორგანოს მუშაობის ფუნდამენტური პრინციპი. Არავინ გამოგრჩეს. Არის ეს პრინციპი და ის ასახულია 2030 წლისთვის გაწერილი მდგრადი განვითარების დღის წესრიგში. Ამიტომ ხსენებული ორგანოების წევრობის საფუძველზე სამართლიანი გეოგრაფიული წარმომადგენლობის მიზნის მიღწევა რჩება ჩვენს ერთ უმაღლეს პრიორიტეტად ამ კონფერენციის ფარგლებში. დასკვნის სახით, ჩემო მეგობრებო, მინდა მოვუწოდო და შევახსენო ყველა ჩვენს კოლეგას, რომ წარმატების მიღწევა მარტო შეუძლებელია. Მხოლოდ ერთობლივი ძალისხმევით შევძლებთ შედეგის მიღწევას. ამიტომ მოდით ერთად გარდაქმნათ დაინტერესებულ წრეთა და მხარეთა 25 კონფერენციის შედეგები სწრაფ ქმედებებში კლიმატის გადასარჩენად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენო აღმატებულებო. Ყვარელში ილიაობას აღნიშნავენ საიუბილეო ღონისძიებები დილიდან ორ ადგილას მიმდინარეობს. საზოგადოების და ხელისუფლების წარმომადგენლებმა თავდაპირველად ქალაქის შესასვლელში მდებარე განახლებული ბარელიეფი ყვავილებით შეამკეს. ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის ეზოში კი მწერლის და საზოგადო მოღვაწის ბიუსტი გაიხსნა. ილიაობის დღესასწაულზე ასევე ხელი მოეწერა ლატვიის ქალაქ ტუკუმსის მხარეს და ყვარელს შორის მეგობრობის მემორანდუმს. ამის პარალელურად ილიას ტბაზე მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილია სხვადასხვა კულტურული და შემეცნებითი აქტივობა. დასახელდებიან ყვარლის საპატიო და მოქალაქეები. ილიაობის დღესასწაულს კონცერტი დაასრულებს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია ყვარლისთვის და ზოგადად ყვარლის მუნიციპალიტეტისთვის და ძალიან მიყვარს ეს დღე და ყოველთვის ვცდილობ თუ მაქვს შესაძლებლობა რომ მოვიდე და ვისიამოვნო. საზეიმო ღონისძიებები გავხსენით ილია ჭავჭავაძის ბარელიეფის ახლად რეაბილიტირებული ქანდაკება, ასევე სკვერი, შემდგომ ღონისძიებები გაგზელდება ილიას ტბაზე. ერთადერთი ჭეშმარიტი გზა, რომელიც არსებობს, ეს არის სწორედ ილიას გზა და ამ გზით ჩვენი ქვეყანა აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. ამ გზით დადის საქართველო. მე მინდა ყველა ქართველს მოულოდოს დღევანდელი დღე და უსურვო იმ იდეალების აღსრულება, რომელიც სწორედ ილია ჭავჭავაძეს უკავშირდება. ძალიან საპატიოა ჩემთვის, რომ ამ დიდ დღესასწაულზე კულტურის სამინისტროს წარმოვადგენ. ეს არის ყველა ქართველის დღესასწაული, დიდი ილიას დღესასწაული, მისი ზეიმი, მისი დღის ზეიმი და ეს არის ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლის ზეიმი. ილია ჭავჭავაძის დაბადებიდან 185 წელი გავიდა საიუბილეო თარიღს სოციალურ ქსელში ეხმიანება პრემიერ-მინისტრი. ილია ჭავჭავაძემ საკუთარი სიცოცხლე ქართველთა ეროვნული თვითშეგნების გაღუებასა და სახელმწიფოებრივი აზროვნების განვითარებას მიუძღვნა. მისმა მოღვაწეობამ საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში, მისმა ბრძოლამ ქვეყნის უკეთესი მომავლისათვის გაკვალა გზა, რომელსაც დღესაც მიყვებით, წერს ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ფეხბურთის გუნდის საერთაშორისო კორპორატიული თასის მფლობელი გახდა. ჩემპიონატი თურქეთში ქალაქ ანტალიაში გაიმართა. გამარჯვებულ სპორტსმენებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფის ხელმძღვანელები და თანამშრომლები დახვდნენ. ქართულმა სამართალ დამცველებმა ფინალში თურქი მეტოქეები დაამარცხეს ანგარიში 7-0. შინაგან საქმეთა სამინისტროს ფეხბურთის გუნდმა მონაწილეობა მიიღო თურქეთში გამართულ ევროპის ბიზნეს ლიგის ჩემპიონატში, სადაც გახდა გამარჯვებული. ნამდვილად ღირსეული მეტოქეობა გაუწია მოწინააღმდეგე გუნდს და მოიპოვა ჩემპიონის ტიტული. ულოცავთ ჩვენს პოლიციელებს ამ გამარჯვებას. მოიპოვეთ ჩემპიონის ტიტული. ძალიან რთული გზა გავლო გუნდმა ფინალამდე, მაგრამ მაინც შევძელით თასის მოპოვება. ტურნირი საკმაოდ დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა, ყველა თამაში საკმაოდ დაძაბული გამოდგა. ამ ყველაფრის მიუხედავად მაინც შევძელით გამარჯვება. საქართველოს მოფარიკავეთა ნაკრების წევრი ალექსანდრა კუბაევა კადეტთა ევროპის თასის მფლობელი გახდა. სტამბოლში გამართულ ტურნირში მსოფლიოს 200-ზე მეტმა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. ქალთა შორის საუკეთესო წოდებისათვის 73 მოფარიკავე იბრძოდა. 15 წლის კუბაევამ ტურნირი დამაჯერებლად ჩაატარა. მან უკლებლივ ყველა 11-ე ურთაბრძოლა მოიგო და ოქროს მედალიც მოიპოვა.
Turnirul საგანგებო რეჟიმში რეჟიმში მოვემზადე, განსაკუთრებით მოტივირებული ვიყავი. Ყველა ორთაბრძოლა რთული იყო, თუმცა განსაკუთრებით დაძაბული იყო ნახევარფინალი. Საბოლოოდ ყველაფერი კარგად დასრულდა. Თავისთავად ბედნიერი ვარ და მიღწეულზე გაჩერებას არ ვაპირებ. 5 წლიანი შრომა ჩავდი ამ ბავშვში და მან გაამართლა. Ახლოს იყო უკვე, წევანდელ წელს ის იყო მეხუთე ადგილი აიღო მსოფლიო ჩემპიონატებში, 3 წლით დიდებ ასაკში გამოდიოდა, მან უკვე გაუსწრო თავის ასაკს ძალიან ბევრად და მომავალ წელს ის აუცილებლად ოქროს მოუტანს ჩვენ ქვეყანას მსოფლიო ჩემპიონატზე. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 5 საათზე დროებით.